511 პატიმარი 100.000 ადამიანზე საქართველოს ციხეებში პატიმრების რაოდენობა პროპორციულობის თვალსაზრისით რუსეთზე დიდია. ასეთ სტატიას არ ქვეყნებს საინფორმაციო ანალიტიკური გამოცემა ევრაზიანეტი. სტატიაში საქართველოს ციხეებში არსებული მდგომარეობაა ასახული. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დეკლარირებული აქვს დამჭვირვალობისადმი ერთგულება ინფორმაციის მიღებას პატიმრების რიცხვსა და საპატიმროებში არსებულ პირობებზე სირთულეები ახლავს, რადგან ხელისუფლება სერიოზულად ზღუდავს მსგავს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობას, აღნიშნულია სტატიაში. Patimrebtan dakavshirebul borotmokmedebs khels utsqobs tsikheebis dadatvirtuloba da daushjelobis dantsa tsikhis personalshi. Publikatsiis gamokveqnebis momentistvis ki iustitsiis saministrom intervyustan dakavshirebul tkhovnaze ar gvipasukha tsers gamotsema.